მეგობრებო, მოგესალმებით. ეხლა მე გასწავლით ციხისძირში როგორ მოხვდეთ ეგრეთ წოდებულ კოლონადებთან მარტივი გზით. მოკლედ პეტრას ციხის ჩამოსასვლელი როა პარკინგი. მან მანქანას პარკინგებთ თუ მანქანით ხართ და შემდეგ გამოვუყვებით აი ლიანდაგებია პირდაპირ მიდის გზა. ვირდით ის არის კასტელო და აი აქ ხარეს რომ დაინახავთ. ეს არის ბანანების ტყე. შეგიძლიათ აქედან ჩახვიდეთ. შეგიძლიათ აი პატარა ხიდზე გადახვიდეთ. მოდი მე მოკლე გზით ჩავალ. იმედია აქ არ წავიქცევი. არა ძალიან ცურავს ფეხი და ცუდ შესასვლელია. აქედან გადიხართ სანაპიროზე. აი თუ ლამაზეს ხედები იშლება. აქ არის ჩანჩქერი. და რომ გამოვხვალთ ეხლა შევდივართ ბანანების ტყეში ჩვენ. მეგობრებო, ბანანების ტყეში რომ შემოვხვალთ, ხელმარცხნივ გამოვუხვიეთ. მერე დაინახავთ ესეთ პატარა ტბას. და აი აქეთ მხრიდან უნდა ამოხვიდეთ. ივლით. და დაინახავთ პატარა რკინის კარებს. იმ ღობეს რო გამოცდებით, ამ სახლს დაინახავთ. ადგილობრივმა მაცხოვრებელმა გააშენა ეს ბანანების ტყე. დიხართ აი ესეთ უცნაურ გზაზე, სადაც შეიძლება ხვლიკების შეგვწნენ. ეცადეთ რომ ბოტასები ჩაიცვათ და ჩემნაირად შუშტებით არ ამოხვიდეთ, შურპანცებით, რომ ფეხი არ გაგისრიალდეთ. ესეთ პატარა ხის ღობე, რომელიც როგორც ჩანს დაუკეტიათ, მაგრამ მე ვიცდები ხლა აქ გადავწვე, მართულ ხლარცებში არ გავხვიო. გადავწვე. აი ისიც ეგრეთ წოდებული კოლონადები. სხვათაშორის აქ ხელის მოწერების ცერემონიებიც არის ხომ. როგორც აქ კამერებით დავყენებიათ. აი იქით არის კასტელო. ქარი ამოქროლდა ძალიან, ვეცდები ახლა მე გადავიღო დრონით კადრები. როგორ მე ავაფრენ და დაგიბრუნდებით ვიდეოებით. ერთი ორი კადრი მინდა გადავიღო.